მოგესალმებით მეგობრებო, მივესალმებით ჩვენს ძვირფას აუდიტორიას. პირველ რიგში თხოვნა მექნება, რომ გამოიწეროთ ეს არხი, დალაიქოთ ვიდეო და ძალიან ისეთ საკითხზე უნდა გითხრათ და მოგიკვეთ ახლა, რაც აუცილებლად უნდა გააკეთოთ თითოეულმა თქვენგანმა. აუცილებლად. იქიდან გამომდინარე, რომ თამაშმა აღარ გაგიჭედოთ, პრობლემები არ შეგექმნათ კომპიუტერში და არ დაგივირუსდეთ კომპიუტერი. მოკლედ, სამში გაჟონა რაღაც კონკრეტულმა ვირუსმა. რამაც რამოდენიმე სერვერის ცეფის და ზოგადად კომპიუტერების პრობლემა გამოიწვია ამ ყველაფერმა და როგორ უნდა მოვაგვაროთ ეს ყველაფერი. თავიდან ბოლომდე გატესტილია უკვე ჩვენი ოფიციალური ლაუნჩერი. უვირუსო არის, თავიდან ბოლომდე გავტესტეთ, არც ის აღარ მოგიწევთ, რომ თქვენ ანტივირუსი გათიშოთ გადმოწერის დროს და რას ვაკეთებთ მარტივად. შევდივართ პირველ რიგში რანს ვწერთ აქ search-ში. შემდგომ AppData-ს ვუთითებთ აქ. აქედან გადავდივართ local-ში და ჩამოვსქროლავთ და აქ გვექნება genuine RP, რომელსაც ამოვშლით საერთოდ. თავიდან ბოლომდე წავშლით ამ ყველაფერს. შემდგომ უკვე ამ ყველაფერს რო გავაკეთებთ, გადმოვწერთ ასეთ ანტივირუსს, აი ამას, წაიკითხავ თქვენც. შევდივართ აქ, advanced scan-ში შეხვალთ და deep scan-ს მიცემთ, რომ მთლიანი კომპიუტერი გაიწმინდოს. სხვა არც ერთ ანტივირუსს არ გირჩევთ საერთოდ. შეგიძლიათ დაივიწყოთ. ერთადერთი რითიც გაწმინდავთ ვირუსებს არის ეს. როდესაც deep scan-ს მიცემთ, დაელოდებით რამოდენიმე ხანი, სანამ თქვენი კომპიუტერი გაიწმინდება. შემდგომ უკვე გახსნით ჩვენს ოფიციალურ ლაუნჩერს და დაგიწერთ გადმოწერას, როდესაც მაგ ყველაფერს წაშლით, დაგიწერთ გადმოწერას და ითამაშებთ ვირუსების გარეშე, თავიდან ბოლომდე. მე ეხლა უკვე deep scan-ი გაკეთებული მაქვს, არ ვიზავ. ჩვეულებრივად ასე იტვირთება ლაუნჩერი, რო გაიხსნება ეს ყველაფერი. აქ play-ს მაგივრად იმას რო წაშლით, აქ რო წაშლით, genuine RP-ს რო ამოშლით, არა ეს ფაილი არ არის. აქედან რო genuine RP-ს ამოშლით, AppData-დან და local-იდან, აქ დაგიწერთ შემდგომ უკვე გადმოწერას play-ს მაგივრად. ეხლა მე წასაშლელი მაქვს, უნდა წავშალო და როდესაც წავშლი, უკვე გადმოწერას დაიწყებთ და ვირუსები გაქრება თქვენი კომპიუტერიდან. როდესაც სკანს გაუკეთებთ კომპიუტერს. არ დაგავიწყდეთ, პირველ რიგში წაშალოთ genuine-ს launcher-ი, შემდგომ სკანი გაუკეთოთ კომპიუტერს, რომ ყველაფერი ვირუსი რაც იქნება, მერე აქ წითლად ამოაგდებს, ასე ვთქვათ, გადახვალთ აქ კარანტინი ეწერება, კარანტინში ყველაფერს ამოშლით, თუ დახმარება დაგჭირდათ, ჩვენს Discord-ზე შემოდით, დაგეხმარებით მაქსიმალურად ყველაფერში. შემდგომ გადმოიწერთ და ითამაშებთ ვირუსების გარეშე. მოკლედ და მარტივად. Всё, ეს იყო ამ ვიდეოს შინაარსი. თხოვნა მექნება, რომ ყველამ დავალაიქოთ და ვნახოთ ეს ვიდეო დაწვრილებით, იმიტომ რომ ვითამაშოთ ვირუსების გარეშე. ეს არ არის ჩვენი ბრალი და ანუ ჩვენ ასე ვთქვათ ვირუსები არ გაგვივრცელებია. მოხდა რაღაცა ისეთი საკითხები, რომ გავრცელდა სამში საერთოდ ყველგან, ყველა სერვერზე ვირუსები. ასე და ამგვარად, რომ თავი ავირიდოთ ვირუსებისგან და პრობლემებისგან, როგორც გითხარით თავიდან ბოლომდე ვიდეოში, ეგრე მოიქეცით. აბა ჰე და აბა ჰოთ.